გამარჯობა. თქვენ უყურებთ პერსპექტივას. გადაცემას მე კობალი კლიკაძე გაუძღვები. დღეს გთავაზობთ. Რატომ მიიჩნევენ ევროპაში საჭირო დემოკრატიის კრიტიკულ გააზრებას? Конечно, пока. Რა თქმა უნდა, სანამ პუტინი იქნება ხელისუფლებაში, არ იქნება წესრიგი მის გარშემო მსოფლიოში. Რა შანსები აქვს დემოკრატიას რუსეთში? Люди начинают задумываться. ადამიანები იწყებენ ფიქრს იმაზე, თუ როგორ მოახდინონ გავლენა ხელისუფლებაზე. როგორ იხსენებს ყოფილი პოლიტპატიმარი იმ დროს, როცა დემოკრატია უტოპიას ჰგავდა? წამიყვანეს სუკის შენობაში. აქ ატარეს მე ეგრეთ წოდებული შმონი, როგორც ეძა ჩხრეკა. რატომ რჩება მწერალი უცხოეთში, რომელმაც ის დაარბილა? ზაზა ბურჭულაძის ფიქრები ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის წინ. რა არის დემოკრატია? ხომ არ იქცა შინაარსისაგან დაცილ ლოზუნგად ბევრი ადამიანის თვალში? თუ გავითვალისწინებთ, რომ მრავალგან არის გაძლიერებული ანტილიბერალური, ქსენოფობიური განწყობები, პოპულისტური რიტორიკა, იქნებ კრიტიკულად უნდა შევხედოთ დემოკრატიის ცნებას. ამ შეკითხვას სვამს ფორუმი 2000, ვაცლავ ჰაველის ინიციატივით დაარსებული კონფერენცია, რომელიც წელს 22-ად გაიმართა პრაღაში. დემოკრატია არის თავისუფლება კანონის ფარგლებში. დემოკრატიის ეს განმარტება ეკუთვნის ცნობილ პოლონელ პუბლიცისტსა და ყოფილ დისიდენტს ადამ მიხნიკს. თავის დროზე კომუნისტური რეჟიმის ოპონენტი ახლა მწვავედ აკრიტიკებს პოლონეთის ხელისუფლებას. ფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნის მთავრობის პოლიტიკა ეწინააღმდეგება კანონებს. ამიტომ აქვს კონსტიტუცია. ჩვენ ვიცავთ კონსტიტუციას ჩვენი მთავრობისგან. ავტორიტარული მთავრობების უხეში ჩარევა კონსტიტუციაში და დემოკრატიული ინსტიტუტების ხელყოფა გლობალური პრობლემაა. მსოფლიოში თავისუფლების შესახებ უფლებადამცველი ორგანიზაცია Freedom House-ის ყოველწლიური ანგარიშის თანახმად 2017 წელს დემოკრატიის მხრივ ყველაზე აშკარა გაუარესება აღირიცხა ბოლო 10 წლის განმავლობაში. თუ შეხედავთ მონაცემებს, ჩვენს 2017 წლის ანგარიში 70-მა ქვეყანამ განიცადა დაღმასვლა პოლიტიკური უფლებებისა და სამოქალაქო თავისუფლების მხრივ და მხოლოდ 35 ქვეყანაში იყო გაუმჯობესება. არასახარბიელოა სურათი ევროკავშირის შიგნით, სადაც ბოლო წლებში მატულობს ანტილიბერალური განწყობები და პოპულისტური რიტორიკა. ამ ტალღაზე ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში ხელისუფლებაში უმრავლესობით მოვიდნენ ძალები, რომლებიც აძლიერებენ პრესინგს დემოკრატიის ისეთ ძირითად პრინციპებზე, როგორიცაა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, უმცირესობების უფლებები, პრესის თავისუფლება და კანონის უზენაესობა. შეიძლება არც იცოდეთ, რომ ესტონეთის გარდა მსოფლიოში მგონი არ არსებობს ქვეყანა, რომელიც ბოლო 15 წელი თანმიმდევრულად განაგრძობდა განვითარებას კარგი მართველობის კუთხით. მეორე მხრივ, ხედავთ, რომ ხალხმა, როგორიცაა ბატონი ვიქტორ ორბანი, შვენივრად ისწავლა ხალხისაგან, როგორიცაა ბატონი ერდოანი, თუ როგორ უნდა გამოიყენო ყველა ბერგედი, მათ შორის არც თუ კანონიერი, სახელმწიფოზე კონტროლის დასამყარებლად. და მიუხედავად იმისა, რომ მართლაც დიდი უმრავლესობით არიან არჩეული, ისინი შინაარსისაგან ძლიან დემოკრატიას და სწორედ ეს მიმაჩნია გამოწვევად. შინ ნაზარდი პოპულისტების გარდა დასავლური დემოკრატიის დისკრედიტაციაში დიდ როლს თამაშობენ ბუნებრივი რესურსებით მდიდარი ავტორიტარული რეჟიმები. ფორუმ 2000-ის ფარგლებში საგანგებო მშელობის თემა იყო ჩინეთის გავლენა გლობალურ პროცესებზე და კრემლის ექსპანსიონისტური პოლიტიკა მისი მეზობელი ქვეყნების მიმართ, რასაც ადამ მიხნიკი ევროპის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად მიიჩნევს. რა თქმა უნდა, სანამ პუტინი იქნება ხელისუფლებაში, არ იქნება წესრიგი მის გარშემო მსოფლიოში, რადგან ისევ მოახდენს ინტერვენციას, როგორც ეს იყო საქართველოში, უკრაინაში, მოლდავეთში. ამიტომ ვამბობ, რომ საჭიროა ყველა დემოკრატიის სერიოზული მხარდაჭერა რუსეთში. მე რით შემიძლია მხარდაჭერა? მაგალითად, როდესაც ალექსეი ნავალნი მითხრა, მოდი ვისაუბროთ და ეს საუბარი წიგნად გამოვცეთო, ვუთხარი, კი ბატონო მეთქი, წავედი მოსკოვში და ეს გავაკეთეთ. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რაღაცის გაკეთება, მაგრამ მომავალში რა იქნება, ეს მარტო ღმერთმა იცის და წინასწარმეტყველმა. მე კი ისტორიკოსი ვარ. როგორ აღიქვამენ ცნება დემოკრატიას რუსეთში, ქვეყანაში, რომელსაც 2000 წლიდან ფაქტობრივად ერთი ლიდერი მართავს? ხომ არ მოხდა გასული საუკუნის 90-იან წლებში დემოკრატიის დისკრედიტაცია? ამ და სხვა შეკითხვებით მიმართეთ პრაღაში გამართული ფორუმის ერთ-ერთ მონაწილეს, საზოგადოებრივი მოძრაობა ღია რუსეთის წარმომადგენელ ნატალია გრიაზნევიჩს.
Მე ვიტყოდი რომ ცნებამ საკუთრივ ტერმინმა დემოკრატიამ დისკრედიტაცია განიცადა არა იმდენად ოდესღაც მომხდარი მოვლენებით, არამედ იმ მასირებული პროპაგანდის შედეგად, რომელიც რუსეთში 18 წელია გრძელდება. თუმცა 18 არა, ცოტა ნაკლები, რადგან პუტინის პირველი წლები ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ ის საკმაოდ ლიბერალური იყო. ამბობდა, უნდა ვიმეგობროთ დასავლეთის ქვეყნებთან. ნატოში შესვლაზეც კი იყო ლაპარაკი, მაგრამ თანდათან სიტყვა ლიბერალი ლამის სალანძღავად იქცა. ხოლო ცნება დემოკრატია ასოცირდებოდა 90-იანი წლების ეგრეთ წოდებულ ნგრევასთან, არეულობასთან, უწესრიგობასთან, იმასთან, რომ ქვეყანა საკლია ძლიერი, მკაცრი ხელი. Да, რა შეიძლება დაუპირისპირო ასეთ პროპაგანდას? Რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ ხალხს ჩერუდეს არა ამ პროპაგანდის, რომელიც ლამის ტრებად წარმოსახავს ლიბერალებსა და დემოკრატებს, არამედ კრიტიკულად შეხედოს ვითარებას? Შემიძლია ვთქვა, რომ ადამიანებს მიუხედავად იმისა, რომ პროპაგანდის პრიზმაში ხედავენ დემოკრატიას, ნებისმიერ შემთხვევაში სურთ კარგად იცხოვრონ. Ანუ მათთვის საკუთარი თავისუფლება და კეთილდღეობა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე რაღაც აბსტრაქტული საგარეო პოლიტიკური წარმატებები. 2014 წელს, როცა რუსეთმა ყირიმის ანექსია მოახდინა და პუტინის პოპულარობამ იფეთქა, დემოკრატებს, აქტივისტებსა და პოლიტიკოსებს უკვირდათ, რომ ღმერთო, ხალხს სულ უფრო ნაკლები ფული აქვს და რაში სჭირდება ყირიმი, რომელიც სადღაც ძალიან შორსაა. Да, и შემიძლია ვთქვა, რომ ეს ახკმა ხალხში ახლა მკვიდრდება. პუტინის რეიტინგი ეცემა და ყირიმით მოხიბლა უკვე წარსული ამბავია. И вот это вот крымское очарование, оно уже ушло. Ეს რამ გამოიწვია, ნატალია? У нас сейчас ჩვენთან გაზარდა საპენსიო ასაკი, გაიზარდა გადასახადი, დღეგე, გაიზარდა ტარიფები კომუნალურ მომსახურებაზე, бенზინის აქციზი. Ანუ ფასები იზრდება, შემოსავლები ეცემა, საპენსიო ასაკი ქშორდება. მამაკაცები პრაქტიკულად ვერ ცოცხლობენ საპენსიო ასაკამდე. რა საკვირველია, ეს ყველაფერი გავლენას ახდენს ადამიანებზე და ისინი თანდათან აცნობიერებენ, რაღაც საქმე კარგად ვერ არის. Да თქვენი აზრით, ამით დემოკრატია საქმე უმჯობესდება? ადამიანები იწყებენ ფიქრს იმაზე, თუ როგორ მოახდინონ გავლენა ხელისუფლებაზე. ფიქრი იმაზე, როგორ მოახდინო გავლენა ხელისუფლებაზე, ეს არის სწორედ დემოკრატიაზე ფიქრის დაწყება. სექტემბრის დასაწყისში, 9 სექტემბერს ჩვენთან რეგიონული არჩევნები ჩატარდა და აი ბოლო 20 წელიწადში პირველად იყო მეორე ტური რამდენიმე რეგიონში გუბერნატორების არჩევისას. თუ პირველ ტურში ამომრჩევლის აქტივობა საკმაოდ დაბალი იყო, მეორეში ადამიანები მიხვდნენ, თუ მივლენ და ხმას მისცემენ ალტერნატიულ კანდიდატს, მიუხედავად იმისა, რომ ისიც თაღლითია, რომ ისიც შორს დგას ოპოზიციონერობისაგან, ამით შეუძლიათ მოახდინონ დემონსტრირება იმისა, რომ არ ეთანხმებიან ხელისუფლებას. და მეორე ტურში გაცილებით მეტმა ამომრჩეველმა მიიღო მონაწილეობა. გამარჯვა ოპოზიციონერმა კანდიდატმა, თუმცა ის ცხადია, მართლა ოპოზიციონერი არ არის. ეს არის ერთგვარი რევოლუცია არჩევნებში რუსების ქცევაში. ამ რევოლუციაზე, ნატალია, ახდენს თუ არა გავლენას თქვენი ორგანიზაცია, რომელიც მიხაილ ხოდორკოვსკიმ შექმნა და რომელსაც ბევრი დაბრკოლება ექნება განსაკუთრებით ხელისუფლების მიერ შექმნილი კანონის გამო. ასეთ პირობებში როგორ აწყდენთ ხმას ხალხს? გაქვთ თუ არა წვლომა მაგალითად მას მედიაზე, ინტერნეტზე, სოციალურ ქსელებზე? გასაკვირველია, ანუ არ გაგვაჩნია წვდომა ტელევიზიაზე, მაგრამ გვაქვს სოციალური ქსელები, რომელიც ტელევიზიაზე გაცილებით უფრო პოპულარულია ახალგაზრდებში. ამიტომ ვიყენებთ ყველა დარჩენილ შესაძლებლობას. კი, მთავრობა შესაბამისად რეაგირებს, მათ ღია რუსეთი შეიყვანეს არასასურველი ორგანიზაციების სიაში. ეს გააკეთეს უკანონოდ, რადგან კანონის მიხედვით არასასურველი ორგანიზაციები შეიძლება იყვნენ მხოლოდ უცხოური იურიდიული პირები. მაგალითად, ამერიკისა და ევროპის წამყვანი ფონდები არიან შეყვანილი ამ სიაში. Вот мы сейчас встречаемся на форуме 2000, параллельно будет, значит, ერთმანეთს ვხვდებით პრაღაში, ფორუმ 2000-ის მსვლელობაში. პარალელურად იმართება კიდევ ერთი ფორუმი, ბორის ნემცოვის ფონდი ატარებს თავის ძალიან საინტერესო შეკრებას. როგორ ფიქრობთ, ნატალია, ასეთი ფორუმი თანამოაზრეების ერთმანეთში კომუნიკაციის საშუალება თუ მართლაც შესაძლებელია, რომ გაარღვიოთ ჩაკეტილი საინფორმაციო წრე და უფრო ფართო აუდიტორიამდე მიიტანოთ თქვენი გზავნილები? აქვს ამას აზრი? Есть смысл вот. Конечно, безусловно, в этом есть смысл. Насапервелия, удаოდ აქვს აზრი. რუსეთში ბევრი აქტივისტი, ვისაც არ აქვს ასეთ ღონისძიებებზე ჩამოსვლის შესაძლებლობა და მე, მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად არა ვარ დიდი პოლიტიკოსი რუსეთში, საკმაოდ მოკრძალებული მასშტაბის ოპოზიციონერი ვარ, მეძლევა აქ გამოსვლის შესაძლებლობა. მე ძალიან მიხარია, რადგან შემიძლია მოუყვე ამ ხალხს, ათასობით ადამიანზე, ვინც რუსეთში თავისი უფლებებისათვის იბრძვის. Борется за свои права в России. Наталья Грязневичи, საზოგადოებრივი მოძრაობა ღია რუსეთის წარმომადგენელი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ხალხის მართლობა, დემოკრატია მაშინ მხოლოდ უტოპიას ყავდა.
გასული საუკუნის 70-იანი წლების საქართველოში ავტოკრატიას მხოლოდ ცალკეული ადამიანები უპირისპირდებოდნენ. ლევა კუნჭულია გვიამბობს საბჭოთა დროის პოლიტპატიმარზე, დისიდენტ ავთან დილიმნაძეზე. 1967 წელს 7 ნოემბრის პარადის წინაღამით მელიქიშვილის გამზირზე აქ ამ სახლის სახურავზე ქალმა და კაცმა ანტისაბჭოთა პროკლამაციებით სავსე ყუთი ამოიტანეს. ისინი კომუნისტებს სიურპრიზს უმზადებდნენ. მე და თამარ ჩხეიძე ავედით ყუთში ჩაწყობილი იყო ეს პროკლამაციები და დავალაგეთ აი ზევით არის ბორდიური. მოვაბით ორი ძუა ორი მხრიდან, ჩამოვშვით აი აქამდე. აი ზუსტად ეს ადგილი იყო. და დავტოვეთ ისე. ეს იმის გათვალისწინებით, რომ აუცილებლად ადამიანის ფსიქოლოგია ის, რომ დაინახავს რაღაცა კიდია, დიდის და პატარის სულ ერთია. აუცილებლად უნდა მოკიდოს ხელი და ჩამოსწიოს და ასეც მოხდა. და შუა დემონსტრაციის დროს როდესაც მიდიოდნენ უკვე აქედან იქეთ მიდიოდნენ ეს ხალხი, ზღვა ხალხი თავზე დაეყარათ ეს დემონსტრაციის უფრო სწორედ ეს პროკლამაციები. გამარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. გამარჯოს. მერაბ კოსტავას ზვიად გამსახურდიასა და თამარ ჩხეიძის თანამებრძოლის კვალს სუკმა 5 თვის შემდეგ მიაგნო. ამასობაში კი იმნაძე ისევ განაგრძობდა ანტისაბჭოთა პროკლამაციების ბეჭდვასა და აკრძალული ლიტერატურის გავრცელებას. დაიგეგმა 1978 წლის 14 აპრილის მასშტაბური დემონსტრაციაც, რომელიც ქართული ენის დაცვას ისახავდა მიზნად. ვრეკავდით ხოლმე ჩვენ კორესპონდენტებთან, რადიო თავისუფლება არის რუსეთში, მას ახშობდნენ ამერიკის ხმა, BBC, შვედეთის ხმა და სხვადასხვა ხმები. მერე გადმოსცეს სხვადასხვის მე მოვისმინე, რომ ქართველი ხალხის მისწრაფებას შეენარჩუნებინათ ქართული ენა, ვერ აღუდგა ისეთი მონსტრიც კი, როგორიც არის მოსკოვის კრემლი. აი ეს სიტყვები მახსოვს. ავთანდილ იმნაძე 1978 წლის 25 აპრილს დაიჭირეს კლარა ცეტკინის ამჟამინდელი წინამძღვრიშვილის ქუჩაზე მდებარე სახლში, საიდანაც ის წაიყვანეს. იმნაძეები უკვე 20 წელი აღარ ცხოვრობენ. ლენა ხარ ხო? ხო არ შემეჩალა. როგორ ახათ? ავიც. დილის 8 საათზე შემოიჭრენ სახლში. მე პირდაპირ წამიყვანეს აქედან, ჩამსვეს მანქანაში. ორი კაცი, ერთი აქედან, ერთი იქიდან, ერთი წინიჯდა და წამიყვანეს სუკის შენობაში. აქ ატარეს მე ეგრეთ წოდებული შმონი, როგორც ეძახით, ჩხრეკა. ანტისაბჭოთა საქმიანობისთვის ავთანდილ იმნაძეს ერთად აღებული 9 წელი მიუსაჯეს, თუმცა გაუმართლა და მხოლოდ 5 წლიანი ვადა მოიხადა. ლაგერი იყო პერმის ოლქში, შემდეგ გადასახლებაში შორეულ აღმოსავლეთში, ხაბაროვსკის ოლქის უკიდურესი ჩრდილოეთი არის ჩუმიკანია. ეს არის ცნობილი კალიმას რო ეძახიან, აი მის საზღვარია რა თითქმის. დაჭერის შემდეგ ბევრი შეშინდა და იმნაძეების ოჯახთან კავშირი გაწყვიტა, მაგრამ ეს არასდროს უფიქრია რომანოს ფერაძეს, ყველაზე დიდ თანამოაზრესა და მეგობარს. სუ ყველაფერი საქმის გულში იყო აბსოლუტურად და ეს კარგად იცოდა სუკის გამოძიება. მაინც ვერაცდა დაკითხვას, მიუხედავად ჩემი დიდი ძალის ხმებისა, მაინც ვერაცდა. მას განსაკუთრებით უყვარდა ჩვენთან მოსვლა, იმიტომ რომ მამაჩემთან ჰქონდა ურთიერთობა. მამაჩემი ვასილ ფერაძე იყო ცნობილი მეცნიერის და შემდეგ წმინდანის გრიგოლ ფერაძის ძმა. ჯერ კიდევ ბავშვი იყო, როდესაც 21 წელს ბოლშევიკები რო შემოიჭრნენ საქართველოში, აიღო იარაღი თავის მეფთან ერთად და საქართველოს დამცველთა რიგებში ჩადგა. ავთანდილ იმნაძე ძველებურად აქტიური იყო 80-იან წლებშიც. იყო ერთობაც და დაპირისპირებაც, მაგრამ მისთვის მთავარია შედეგი. ჩვენი დისიდენტური მოძრაობის შედეგი იყო ეროვნული მოძრაობის აზვირთება და შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობა, ბუნებრივი არის. ჩვენს გადაცემაში ახლა თავისუფლების კითხვების დროა. სიტყვას გადავცემ სოფო დათიშვილს. თავისუფლების კითხვებში დღეს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობებზე ვისაუბრებთ, რომელიც უკვე წლებია კონსტიტუციით დარეგულირებული სფეროა, თუმცა მოდით უფრო ღრმად ჩავიხედოთ ქვეყნის კანონში.
რელიგიურ ჯგუფებსა და სახელმწიფო შორის ურთიერთობებს სეკულარიზმი ერთგვარად აბალანსებს. ეს არის პრინციპი, რომლითაც სახელმწიფო და რელიგიური ინსტიტუტი ერთმანეთის საქმეში არ ერევიან. კონსტიტუციით საქართველოს სეკულარული სახელმწიფოა და ამის შესახებ ჩვენი ინსტაგრამ მომხმარებლების 67%-მა უკვე იცოდა. კონსტიტუციის მეცხრე მუხლი აღიარებს რწმენისა და აღმსარებლობის თავისუფლებას და ამავე დროს ხაზს უსვამს მართლმადიდებლური ეკლესიის განსაკუთრებულ როლს ისტორიაში. ეკლესიისა და ხელისუფლების ურთიერთობა კონსტიტუციური შეთანხმებით კონკორდატით არის უზრუნველყოფილი, რომელიც ორი მხარის თანამშრომლობას გულისხმობს ერთმანეთის საქმეში ჩაურევლობის პრინციპზე. 2001 წელს, როდესაც ეს შეთანხმება ფორმდებოდა, საერთაშორისო ექსპერტები ფიქრობდნენ, რომ იყო რისკი კონსტიტუციურად რელიგიური და სახელმწიფო შტოების სტატუსები ერთმანეთს გათანაბრებოდა. ზოა შექმნა საჯარო საკითხებზე რელიგიური ინსტიტუტების გავლენის რისკს. ვენეციის კომისიამ გასცა რეკომენდაცია, რომ შეთანხმება გაფორმებულიყო არა ეკლესიასა და სახელმწიფოს, არამედ ეკლესიასა და მთავრობას შორის. ჩვენ ინსტაგრამ მომხმარებლებს ვკითხეთ, რა იყო კანონის მიხედვით ეკლესიის დაფინანსების წყარო. სრულმა უმრავლესობამ გვიპასუხა, რომ დაფინანსების წყარო სახელმწიფოა. 2019 და წინა წლების სახელმწიფო ბიუჯეტში ეკლესიისთვის 25 მილიონ ლარამდე გამოიყო, მაგრამ მაინც ჰქვია თუ არა ამას სახელმწიფო დაფინანსება. საქმე ისაა, რომ საკონსტიტუციო შეთანხმებით ეკლესია შემოწირულობებით, სამეწარმეო შემოსავლით, გრანტებით, ინვესტიციებითა და დახმარებით ფინანსდება. ის კი, რასაც მას სახელმწიფო აძლევს, ოფიციალურად არის კომპენსაცია საბჭოთა რეპრესიების გამო. ეს კომპენსაცია კი არის 2002 წლიდან დღემდე სახელმწიფოსგან ეკლესიისთვის გაცემული მილიონობით ლარი და ჰექტრობით მიწა. პირდაპირი საბიუჯეტო დაფინანსების გარდა, სახელმწიფო ეკლესიას დიდი ოდენობის ფინანსურ და ქონებრივ რესურსს ადგილობრივი მუნიციპალიტეტების, მთავრობისა და პრეზიდენტის სარეზერვო ფონდებიდან გადასცემს. ეს კარგად ჩანს ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის გამოკვლევაში. ამ დროისთვის ეკლესიის საკუთრებაში ოფიციალურად ვატიკანის ტერიტორიაზე 36-ჯერ მეტი მიწის ნაკვეთია. ამ კურისთვის სულ ეს იყო. შემოგვერთით ინსტაგრამ ამზე მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო თემები, რომლებზეც გსურთ რომ მომავალ თავისუფლების კითხვებში ვისაუბროთ. ჩვენს გადაცემა პერსპექტივას ახლა განაგზობს რუბრიკა შინ უცხოეთში. ოქროპირუხაძე გვიამბობს ადამიანებზე, რომლებიც სხვადასხვა მიზეზის გამო მშობლიურ მიწაზე არ ან ვერ ცხოვრობენ. ოქროპირ, შენ გერმანიაში მოგზაურე, ასე თუ შემთხვევით გერმანიისადმი მთელი კვირის განმავლობაში ყურადღება საქართველოში და არა მხოლოდ იქ მიპყრობილი. მოკლედ ახლა შენ გვითხარი ვინ არის შენი რუბრიკის გმირი, ვის შეხვდი გერმანიაში? საინტერესოა კვირა რო ახსენე კობა, იმიტომ რომ მთელი წელია საქართველოსადმი გერმანიაში ყურადღება მიპყრობილი და ჩვენი დღევანდელი, ასე ვთქვათ, სტუმარი, ჩვენ ვიყავით უფრო სწორად მასთან სტუმრები, აღნიშნავს იმასაც, რომ საქართველოს კულტურამ გაუთქვა სახელი და გერმანია ამისი მაგალითია იმ ხრივ, რომ წელს აღინიშნებოდა 200 წლისთავი გერმანელების ჩამოსახლებისა საქართველოში. ასევე ის, რომ 2018-ში 100 წელი შესრულდა საქართველო-გერმანიის დიპლომატიური ურთიერთობის დამყარებიდან. ყველაფერი ეს განაპირობებდა იმას, რომ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ხელმძღვანელობამ საქართველო აირჩია სტუმრად წელს. და ქართველი მწერლები, როგორც ცნობილია, ჩავიდნენ, ამიტომაც იყო ასეთი აჟიოტაჟი ამ ყველაფრის გარშემო ზაზა ბურწულაძე. ქართველი მწერალი, რომელიც ბერლინში ცხოვრობს, ჩვენი მასთან ბაასის მეორე დღეს მიემგზავრებოდა უკვე ფრანკფურტისაკენ. ვნახოთ ახლა ჩვენი სიუჟეტი და დანარჩენზე შემდგომ გიამბობთ. მე ვიტყოდი, რომ მწერალი, ნუ ჩვენ ალბათ კარგ მწერალს გულისხმობთ, არა? მე მივდეს ალბათ კომფორტისკენ, მაგრამ ვერ გაურბის ჯოჯოხეთს და საბოლოოდ ის რეალობა არის კომფორტული ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეთი იცის მან, იმიტომ რომ ჯოჯოხეთში ცხოვრობს. ცოტა პარადოქსულ ამას ვიტყვი, მაგრამ ალბათ 60-ი ალბათ ყველაზე უფრო ისეთ ჩარჩოებშია მოქცეული რა. და თავისუფლება განსაკუთრებულ დაცვას და გალიას და ვოლიერებს გულისხმობს რა. ხო, მობრძანდით ჩვენთან გალიაში? ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე წელს საქართველო სტუმარი ქვეყანაა. ზაზა ბურჭულაძე იქ მიწვეული მწერალია. მე არ გვიჟდები ამ ფრანკფურტზე სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ეს უფრო ბაზრობა კი თავისთავად რაღაც მოვლენასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ნუ უფრო კარტოფილი, მჟავე კომბოსტო, აი ესეთი ტიპის გაყიდვასთან გვაქვს საქმე. და ავტორიც ხვდები, რომ შენც ერთ-ერთი ნაწილი ხარ რა, შენი პროდუქციაც
ისეთივე კარტოფილი და ისეთივე წვანილია, როგორც დეზერტირების ბაზარში. რატო თანხმდებით მაშინ ამას? შენც იქმნი ილუზიას, რომ რაღაცით მნიშვნელოვანი ხარ. ის, რომ საქართველო წელს არის სტუმარი ქვეყანა, ძალიან პათეტიკური რამე უნდა თქვა, ჩემგან ალბათ ცოტა მოულოდნელი იქნება, მაგრამ დღეს მსოფლიო რუკაზე საქართველო რომ რაღაცნაირად ცნობადი გახდა, ეს არც შევარნაძის ისეთი დამსახურება და არც სააკაშვილის, ეს გააკეთა ქართულმა კულტურამ. და თანამედროვე კულტურა, არა? ზუსტად თანამედროვეს ვამბობ. სიმართლეს შევხედოთ თვალებში, როგორი დიდი ძეგლიც არ უნდა იყოს, არა, ეს იყო იქ და იმ დროშია მაგარი. და ამ დროში სხვანაირი იქნება. მე მართალია 98% ქართული ლიტერატურის ნაგავი მგონია, მაგრამ ნუ 2% ხომ გვაქვს? ერთი აქედან, ნუ მეტნაკლებად ასატანი და ერთი კარგი. აქ უფრო შინახართ თუ? უბრალოდ მე ვიცი რომ აქ უფრო შინახართ ვიდრე იქ. და იქ ნუ იქ შეიძლება ვითქოს პირიქით, რომ უცხოეთში ვიყავი შინ. უბრალოდ უფრო რთულია, სადაც უნდა წახვიდე ხ ვენეციაში მოკვდე თქვა, პროცკი და არ ვიცი, იხეტიალო ხო, მაინც დაატარებ რა ამ შენს როგორც ლოკოკინა რა შენს ნიჟარას შენ სამშობლოს ყველგან დაატარებ რა. აი იმან შემძრა, როდესაც ნახე ის რა რომელი? აი ბავშვების ფრაგმენტია, იქ ერთი კუნძული. კუნძული რა, ნუ ბავშვების ნაწილია. ხოლოდ ბავშვებს. ძალიან, ნუ მართლა ცირეწლოვანს რა. ზოგჯერ უწლოვანსაც კი. აი მან შემძრა. რას მეუბნებოდით, რატომ მომიყვანეთ აქ? არა, ესეთი ის იყო შეკითხვა თქვენგან, რომ რატომ მომიყვანეთ აქ? ვიმეორებ ამ შეკითხვას. მიყვარს აქ სერნობა. დრო და დრო დიდი ხანი არ ყოფილვარ, მაგრამ რამდენიმე მიზეზი აქვს. აი აქ განსაკუთრებულად უფროსთანაც მძაფრად გძნობ ხოლმე, რომ ჩემი ბავშვობა თუ ჩემი ოცნებები მოკვდა. ჩვენ შეგვეძლო ჩვენ შეგვეძლო იმას მიგვიყვანო. დაზაბურწულაძეს და მისი რომანის ტურისტის საუზმის მთარგმნელს ნათია მიქელაძეს წელს გადაეცათ საგანგებო პრიზი ლიტერატურის და თარგმანის სფეროში ბრუკე ბერლინ. სასაუბროდ ბერლინის ერთ-ერთ კაფეში ჩამოვსხედით. თქვენი განცდები გასაგებია ჩემთვის, ამაყობთ და ასე შემდეგ, ცხადია, მაგრამ საინტერესო ის არის, იქ რა მოხდა, რამე ისეთი მოხდა, რამაც თქვენ გაფიქრათ, რომ არაკარგია რომ ეს პრიზი გადმომეცა? თვითონ ეს შვენიერი ქალბატონი გავიცანი პირადად, ჰერტა მიულერი, გამიხარდა ასევე ის, რომ მისასალმებელ სიტყვაში მას საერთოდ არ ევალებოდა ჩემზე ლაპარაკი. სრულიად მოულოდნელად ილაპარაკა თანამედროვე კოლონიალიზმზე. ძალიან დიდი დრო დაუთმო პუტინის პოლიტიკას, თვითონ პუტინის პიროვნებას. რამდენად დიდი ფურუნკული და ჩირქია თანამედროვე მსოფლიოსთვის. ეს ადამიანი მიაყოლა უცებ თქვენი მონამორჩილზეც სიტყვა. პირდაპირ პუტინიდან თითქოს ესე გადავიდა იოლად ზაზაბურჭულაძეზე. ასეთივე ალბათ ასეთი მასშტაბის არა, მაგრამ ისე ფურუნკულზე. ხუმრობის გარეშე, როდესაც ჰერტა მიულერის მასშტაბის თქვათ და გაქანების ადამიანი შენზე საუბრობს და თან შენთან ერთად ახსენებს თომას მანსაც, რაღაცნაირად ქსიამოვნებს, ხო? ფიქრები ისეთი ლაღი აღარ არის, როგორც საქართველოში იყო რა. აი თავისუფლებამ და დაცულობის განცდამ მოიტანა ეს დიდი წნეხი ასევე. იქ სუფორმაში უნდა ყოფილიყავი საქართველოში, როდესაც თავს გესხმიან. სულ მოტივირებული ხარ. სულ თვითგადარჩენაზე ხარ და ძალიან ძლიერი ხარ. აქ დაურბილდი ისეთი ჩემი კბენაც აღარ არის ისეთი ძლიერი. და როდის ახალ უკან? ძნელი სათქმელია. იმიტომ რომ ორი მხარე აქვს ამ ჩემ წასვლას უკან. ერთი რომ მე თან არ ვიცი ან რატო წამოვიდე ან რატო უნდა წავიდე. შეკითხვები მაქვს, პასუხები არ მაქვს. ახლა შეგიძლიათ ადგეთ და წახვიდეთ. ხელიდან? ხელიდან უკვე დიდი ხანია წასული ხართ. როგორც ქრისტე იყო და ადექი და წადი. ლაზარეს როგორც ლაზარეს უთხრა. კარგით. კეთილი და პატიოსანი. გემშვიდობებით ხელს აღარ ჩამოგაგდო. ესეა ბერლინში ცხოვრებას მოაქვს ის რომ შეიძლება
საქართველოსთან წასული ადამიანი მორბილდეს თუ რა ვიცი დაიღალოს შეიძლება ყოველ სხვა შესაძლებლობა დამჩემე საზაბურტილოსთან შეხვედრის შემდეგ რომ ამას აღიარებს კიდეც ასე ვთქვათ მე არ მინდა მას დავაბრალო ეს განსაკუთრებული მაგრამ აღარა ვარ ესეთი წარე სიტყვის მთქმელიო რაღაც ასეთი მითხრა ჩვენი შეხვედრის დროს თავარია ეს განწყობა არა ისახოს მის შემოქმედებაზე და შემოქმედება იყოს წვავე ასე ვთქვათ გამოფიქრებელი რაზე მუშაობს ზაზა ეხლა მე მგონია კობა რომ შემოქმედებაზე ლაპარაკობს როცა მწერალი ამბობს რომ ასეთი ვარ ან ისეთი ვარ ასე ვაკეთებ და ესე ვაკეთებ იმიტომ რომ აბა სხვა რა არის ახლა მედიაში როცა მწერალი გამოდის იქ თუ თავი ინტერვიუს ხوار გულისხმობდა მეთქი რომ ეს ასევე გამოირჩეოდა ვერ გეტყვი უბრალოდ მე უფრო მგონია რომ როგორც მწერალზე თავისთავზე ისე ლაპარაკობდა მაგრამ ის გეგმებში ამასთან ერთად არ შედის საქართველოსში დაბრუნება და ადგილის შეცვლა გერმანიიდან წასვლა ვერ შეაქვი ასე აი ესე ვთქვათ წასვლა არ წასვლაზე ლაპარაკი არ ყოფილა ლაპარაკი როგორც აი მაყურებელმაც ნახა იყო იმაზე შესაძლებელია თუ არა საერთოდ უკან დაბრუნება უკან დაბრუნება შეიძლება სურდეს ადამიანს მაგრამ რა ვიცი სამშობლოში თუ იმ ქალაქში დაბრუნება როგორც მე გავიგე ზაზას ნათქვამი ძნელია ალბათ იმიტომ ეს უკვე ასე ვთქვათ ჩემი ვარაუდია რომ ჩვენ ვიცვლებით და ისიც იცვლება და შესაბამისად ვეღარ დაბრუნდები იქ არ შეიძლება ახლა ბავშვობაში ხო ვერ დაბრუნდები ასე ვთქვათ ამასობაში დადგა დრო დაგემშვიდობოთ ერთი კვირით გაცემას კობალი კლიკაძე უძღვებოდი დიდი მადლობა რომ გვიყურებდით მომავალ შეხვედრამდე